ეგრეთ წოდებული აბის დასახლების მაცხოვრებლებმა ახალციხის მერიას პროტესტით მიმართეს. მათ გორისა და ერევნის ქუჩების დროული რეაბილიტაცია მოითხოვეს. ადგილობრივების თქმით, სამი ქუჩიდან სამშენებლო სამუშაოები მხოლოდ ქუთაისის ქუჩაზე დაიწყო, მაშინ როდესაც ადგილობრივი თვითმმართველობა მოსახლეობას სამივე მათგანის კეთილმოწყობას დაპირდა. არჩევნების დროს ყველა პატრონი გამოჩნდება და ყველას პატრონი უნდა და ყველას ხმის მიცემა უნდა. აი ამ დროსაც უნდა იყოს ხალხი რომ მოდის, ოჯახები გვაქვს, მიგვიტოვებია ოჯახები და გამორბივა და დარბივათ ხანიკ და ხანიკ. ხო შეიძლება ვიღაცამ ყურადღება მოგაქციოს. ჩვენი პატრონი არავინ არ არის საერთოდ. თუ ქალაქს ეკუთვნით, ვიყოთ ქალაქი, თუ არა მაშინ საერთოდ დაგვანებოს თავრობამაც და ხელისუფლებამაც ის უყველამაც. შარშან აგვისტოში დაიწყე ამ ქუჩებზის გაკეთებაზე სიარული, როგორც გაკეთებაზე. შევაწუხებთ ეს მთავრობა, ჩემამდის ნაციონალ მოძრაობას აწუხებდნენ გზის სამბავზე, გორის ქუჩა, მითუმეტეს გორის ქუჩა, ყველაზე ცუდ მდგომარეობაშია გორის ქუჩა. კი, ჩვენი 200 მეტრია დარჩენილი, ამას აკეთებენ, მაგრამ გორის ქუჩა, რომელიც ცენტრალური ქუჩა, ძალიან ცუდ მდგომარეობაში არის. ადგილობრივები ახალციხის მერიის წარმომადგენლებს შეხვდნენ და საკითხის გარკვევას პირველ პირებთან შეეცადნენ. მერის მოადგილის განმარტებით ქუთაისის, გორისა და ერევნის ქუჩების რეაბილიტაციისთვის პროექტები რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს გადაეგზავნა. მუნიციპალური განვითარების ფონდმა კი პირველ ეტაპზე მხოლოდ ქუთაისის ქუჩის კეთილმოწყობა დააფინანსა, რომლის რეაბილიტაციასაც 154.85 ლარის ფარგლებში შეპსე 4 ახორციელებს. გადაგზავნილია ინფრასტრუქტურის სამინისტროში, აფინანსებს MGF-ი, როდის დააფინანსეს, ეს ჩვენთვის უცნობია, შეიძლება ხვალვე გითხრა, რომ ამ ქუჩას გიფინანსებთ. სამივე ქუჩას. ეხლა ამ ეტაპზე გამოიყო მარტო ქუთაისის ქუჩის თანხა. ამიტომ აკეთებთ ქუთაისის ქუჩას. გორის ქუჩას და ერევნის ქუჩას პროექტები გადაგზავნილია. თანხა გამოიყოფა თუ არა დავიწყებთ. ეს არის ეტაპობრივი გასაკეთებელი. დიდი იმედებით მივდივართ, განაცხადეს ეგრეთ წოდებული აბის დასახლების მაცხოვრებლებმა მერიის წარმომადგენლებთან შეხვედრის შემდეგ. მათი თქმით, დაპირება მიიღეს და კვლავ პროექტის განხორციელებას დაელოდებიან. გვაქვს იმედი და დროებით ჩვენს გავჩერდებით და დაველოდებით კი ცოტა ხანს. შედეგს დაველოდებით. დაგპირნე რომ იქნება აუცილებლად. გზასაც გაგვიკეთებენ, განათებასაც გაგვიკეთებენ და კანალიზაციას. ყველაფერს რაც გჭირდება, ყველაფერს გაგვიკეთებენ. დღესვე დასახლების მკვიდრებმა გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიის ადგილობრივ ფილიალსაც მიმართეს. მათ სასმელი წყლისა და საკანალიზაციო სისტემების მოწესრიგება მოითხოვეს. ადგილობრივების თქმით, პრობლემის მოგვარების საუბარზე დაპირება კომპანიისგანაც მიიღეს, თუმცა განუმარტეს, რომ დასახლებაში სისტემა მას შემდეგ შეიცვლება, რაც პროექტი შედგება და სამუშაოებისთვის თანხები მოიძებნება.